კვადრატული ფუნქციის ძირითადი თვისებები. პროექტზე მუშაობდა გიორგი კიკვილაშვილი. Fx უდრის ax კვადრატს პლუს bx პლუს c, ფუნქციის გრაფიკია პარაბოლა. პარაბოლა OY1 კვეთს OC წერტილში. ფუნქცია აფსისათა ღერს კვეთს x1 და x2 წერტილებში. მათ ფუნქციის ნულებსაც უწოდებენ. X1 უდრის მინუს b-ს მინუს ფესვი d-დან შეფარდებული ორ აზთან. X2 უდრის მინუს b-ს პლუს ფესვი d-დან შეფარდებული ორ აზთან. თუ a მეტია ნულზე, მაშინ პარაბოლას შტოები ზემოთ აქვს მიმართული. თუ a ნაკლებია ნულზე, მაშინ პარაბოლას შტოები ქვემოთ აქვს მიმართული. პარაბოლას ზუსტი აგებისათვის საჭიროა წვეროს კოორდინატები x0 და y0. X0 უდრის მინუს b შეფარდებული ორ აზთან, y0 უდრის მინუს d შეფარდებული ოთხ აზთან. D არის დისკრიმინანტი და ამოიქცევა ფორმულით d უდრის b კვადრატს მინუს 4ac. თუ d მეტია ნულზე, მაშინ ფუნქციას აქვს ორი ამონახსნი x1 და x2. თუ d უდრის ნულს, მაშინ ფუნქციას აქვს ერთი ამონახსნი, ეს არის x0. თუ d ნაკლებია ნულზე, მაშინ ფუნქციას არ აქვს ამონახსნი. მადლობა ყურადღებისთვის.